გამარჯობათ, მზად ხართ გამოცანებისთვის? მაგარია, გამოიწერეთ ჩემი არხი და აბა დავიწყეთ. გამოიცანით მეგობრებო რა არის, ხელით ვერ შევეხებით, მაგრამ გატეხვა შესაძლებელია. გამოიცანით რა არის გარბის, მაგრამ ფეხები არ აქვს. გამოიცანით რა უნდა იყოს შენია, მაგრამ სხვები უფრო ხშირად იყენებენ. აბა გამოიცანით. ვკეცე, ვკეცე, ვერ დავკეცე, რა არის? გინდათ პრობლემების დავიწყება და სულ კარგ ხასიათზე იყოთ, მაშინ გამოიწერეთ ჩემი არხი. ეს გამოცანა მარტივი ჩანს, მაგრამ ბევრი ვერ ხსნის. ოთახში ისე შემოდის კარების გაღება არ ჭირდება. გამოიცანი რა არის? ხუთ წამში თუ გამოიცნობ, გენიოსი ხარ. კბილები აქვს, მაგრამ არ ჭამს. აბა გამოიცანი რა უნდა იყოს. ამას ვერ მეუბნება 90%. რას ვაკეთებთ დაწოლის წინ? გამოიწერეთ ჩემი არხი. გამოიცანით რა არის? სულ წინ მიდის, უკან კი არასოდეს აღარ ბრუნდება. მეგობრებო, ამ გამოცანების სწორი პასუხები ნახეთ კომენტარებში. ეხლა ცოტა ვიხალისოთ. გამოიცანი აბა რა არის? დადის ფეხები არ აქვს, ირის თვალები არ აქვს. ეს შენ ხარ ფუმფულა ღრუბელი. აბა გამოიცანი, ხან ძველია, ხან ახალი, ხან ბურთია, ხან ნამგალი. ეს შენ ხარ ჩემო მეგობარო მთვარე. გარეთ ატლასი შიგნით 1000 რა არის? ერთი ეკლესია მქონდა, უარე კარები ვერ ვუნახე. აბა გამოიცანით რაზეა გამოცანა. დღეისთვის სულ ეს იყო. იმედია გამოცანები მოგეწონათ და შეძელით მათი გამოცნობა. თუ ასეა მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის მეგობრებო, მიყვარხართ.